დღევანდელი გადაცემის ანონსის ეთერში გასვლისთანავე ძალიან დიდი რეზონანსი მოჰყვა 4 წლის დემეს დაუჯერებელ ისტორიას. ისტორიას, რომელსაც მეორე სიცოცხლე დავარქვი. 4 წლის დემე ჭაში ჩავარდა და 12 მეტრის სიღრმეზე იპოვეს. რამდენიმე წუთის შემდეგ. ამ ამბავს ყავს თავისი გმირები, რომლებმაც დემე სიკვდილს გამოსტაცეს ხელიდან. ამ დაუჯერებელ ამბავზე მთელი საჩხერე ლაპარაკობს დღეიდან ამ რეპორტაჟის შემდეგ უკვე მთელი საქართველო ისაუბრებს. ჩვენი დროის გმირებს აუცილებლად უნდა იცნოთ. ნახეთ ვარლამ ციკლაურის ექსკლუზიური რეპორტაჟი. წლის დემეს ხელახლა დაბადებისა და 34 წლის ნუგზარ კიპაროიძის გმირობის ისტორია ამ ეზოდან იწყება. მძიმე ამბავი, რომელსაც ბედნიერი დასასრული აქვს, სოფელ სავანეში 21 აგვისტოს მოხდა. შემოდიან ბავშვები, ხშირად თამაშობენ ამ ეზოში, ძალიან ბევრი ბავშვი გაზრდილა და ერთი ჩვეულებრივი დღე იყო. ბავშვები თამაშობდნენ ჩემი ბავშვი და მეზობლის ბავშვი წინა. მე დედამთილი მყავდა ავადმყოფი და იმას ვულიდი ხოლმე და შეგადაში გარეთ გამოვდიდი, ბავშვისაც ვაქცევდი ხოლმე შეძლების ზაგვარად ყურადღებას. დიდბერიძეების ეზოში უბნის ბავშვები ხშირად იკრიბებიან, ამიტომ 12 მეტრიანი ჭა ყოველთვის დახურულია. ბავშვებს კი აფრთხილებენ, რომ ჭას უფროსების გარეშე არ მიუახლოვდნენ. ასე იყო 21 აგვისტოსაც, როცა დღის დაახლოებით 2 საათზე მეზობლის ეზოში მყოფ 4 წლის დემე კიპაროიძეს მოსწორდა. პატარამ გადაწყვიტა ჭასთან ხის სკამი მიედგა და წყალი უფროსების დაუხმარებლად დაელია. სკამიდან უკვე ჩამოდიოდა, როდესაც ჭის თავსახური გაცურდა და დემე ჭაში ჩავარდა. ესეთი ხმაური აქვს ჯაჭვს საერთოდ, როცა ჭაში ჩადის ეს ვედრო და არის ხმაურიანი და ეს იყო მოწყვეტილი ხმა, ძალიან მოწყვეტილი ხმა იყო ჯაჭვის და ამ ვედრის ხმაური, ჩავარდნის ხმა იყო. რაღაცნაირად ცუდი ვიფიქრე ეგრევე და რომ გამოდი ერთ-ერთი ბავშვი ვერ დავინახე შიშისგან. მე უკვე დავინახე ჩემი პატარა გოგო და უკვე დემეტრე აღარ იყო. ყვირილი დავიწყირო დემეტრე ჭაში ჩამივარდა, მიშველეთ ხალხნა, მიშველეთ და ყვირადი განწირული ხმით. მე რომ მიჩავერდი, დედა მინდოდა, მეშინოდაო და დედა მინდოდა, ესე თქვა ზუსტად. მეზობლის ეზოში პირველი დემეს ბებია მივიდა. ჩემშვილს დაუძახე რომ საცრაფოდ მოდი ბავშვი ჭაში ჩავარდინახო. ეს გარშა და მე უკვე მე არაფერი აღარ მახსოვს ეს შემდეგ. დემეს мама გიორგი კიპაროიძე, რომელიც მშენებლობაზე მუშაობს, რამდენიმე წუთის დაბრუნებული იყო სახლში. ხელსაწყოს აღებასა და ისევ სამსახურში წასვლას აპირებდა. мама შვილის დასახმარებლად ჭაში ჩავიდა, თუმცა ღრმა წყალში დემეს პოვნა ვერ შეძლო. დრო გადიოდა, თითოეული წუთი გადამწყვეტი იყო. რომ მოვედი, უკვე მეუღლეჭიდან ამოსული იყო და სუსისხლები დიოდა ცხვირიდან, პირიდან. ჭაში მაღალი წნევა არის და ვერ გაუძლო მისმა კაპილარებმა და სულ დაუხედკა. ხმაურზე დიდბერიძეების ეზოში მთელი სოფელი შეიკრიბა. 4 წლის დემეს გადარჩენის მისია მამის მეგობარმა ნუგზარ კიპაროიძემ აიღო საკუთარ თავზე და სიცოცხლის რისკის ფასად ჭაში დაუფიქრებლად ჩავიდა. ჭის სიღრმე არის სულ 12 მეტრი, კი? წყალი დგას 3 მეტრზე. საკმაოდ ვიწროა. კი, კი, თავისუფლა. როგორ შეძელით აქ ჩასვლა? მე მგონა იმის რომ ზგერამდე ქვას ჩაყვებოდი. მეორეც და დამჭიდაროს, კიდე ჩასულიყა ღმა. აირი არ უხაერობაა და წყალი წნევა. დანებებაზე წამითაც არ უფიქრია. ბოლომდე იბრძოლა რომ მეგობრის შვილი გადაერჩინა. სკერდე დავედი, მიმოძრავე ფეხებით, რომ რაღაცა შევხებოდი. შეუძლებელი იყო ესეთი რაღაცა, რომ აი მოტრიალებულიყავი თავიდგეც ადა ის არა. ფეხებით და შევეხე ადამიანს რა, დემეტრეს, დევიკავე ქვებზე, რომ მაღლა წყალმა არ ამომავდოს. და ფიქსირებული მაქვს ის, რომ ფეხებთან არის. აი ესე რა ვიძროვა და მოვასე ჩავყევი მუხლებს მოვგიდე და წყალს ახლა ქე აქ თავიძალა და არც გამჯვირებია. ბავშვი მე სკერზე იდოს, დევიკავე ჰაერში, რომ ერთი ან დეიცალოს მისგან და ერთი ამ მოისმინოს, რომ ცოცხალი მაინც გადარჩეს. არანაირად რეაქცია არ ქონა ბავშვს. მომხდარიდან უკვე თითქმის 17 წუთი იყო გასული. ჭასთან მყოფებს სიღრმიდან ხმას ვერ აწვდენდა.
میپیکره ایست رو گذاشته بیزینم کلاوزه چوله بیاد اما به دوسته بی خویه بازاری خزه میره او کاش او بیکی دارم میخواد رو تام زیم دست رو هم آمیزی خم آریس مونده سایر تو دبل روم دایی تخت رو باوش بیام و بیگواند بیواردی چه مشویل نتیتون گاو که تو قلاب پری خیلی نور سنت کوسه تو که تبدی مساج مساج بسات تو که تبدی ფაქტიურად აღარ იყო ბავშვი რა. დემეჯ აში წყალქვეშ თითქმის 20 წუთი იყო, რაც მედიკოსების თქმით სიცოცხლისათვის შეუსაბამოა და გადარჩენის შანსი ნულს უტოლდებოდა. მაინც გადაწყვიტეს მანქანით საჩხერის სამედიცინო ცენტრში გადაყვანა. გზაში სასწრაფო დახმარების ბრიგადა შემოხვდათ. ამჯერად მედიკოსები შეეცადნენ ხელოვნური სუნთქვით პატარას გონზე მოყვანას, თუმცა უშედეგოდ. კლინიკაში უკვე მობილიზებული იყო საჩხერის საავადმყოფოს მთელი გუნდი. რეანიმატოლოგ მამუკა ახვლედიანის ხელმძღვანელობით. ხუთ წუთზე როდესაც საუბრობთ რომ გულია გაჩერებული და პაციენტი ჟანგბადის გარეშეა, როგორც წესი ვიცით რომ იქ ანოქსიური დაზიანება თავის ტვინის ნუგულზე ხა შედარებით თითქოს შეუძლია გაძლება, მაგრამ თავის ტვინის ანოქსიური დაზიანება ხუთ წუთს მაქსიმუმ შეიძლება უძლებდეს. აქ რაღაც მე მგონი კაზუისტიკურ შემთხვევასთან გვაქვს საქმე, ღმერთია მოწყალე და რაღაცა. გადაარჩინა ეს ბავშვი. ამ მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ დიდი დრო იყო გასული ინციდენტიდან მისი გულის მუშაობის აღდგენამდე და ანუ ჟანგბადის მიწოდებამდე ტვინისთვის. შოკის დარბაზი აბსოლუტურად გადავასებული იყო რიქაურობა. ყველა ცდილობდა რაღაცნაირად თავისი წვლილი შეეტანა აი ამ ძალიან კეთილად დამთავრებულ საქმეში. საჩხერის შემდეგ დემეს რამდენიმე დღე თბილისშიც მკურნალობდნენ. პატარა ახლა თავს ძალიან კარგად გრძნობს. ჭის ბიჭი უკვე ასე იცნობენ მას სოფელ სავანეში.